2000 ლარის სამ კათხალუჩი ტურისტი ეგვიპტიდან ირწმუნება, რომ ფიზიკური და ფსიქოლოგიური ძალადობის მსხვერპლი გახდა. აჰმედ მუჰამედი დეტალურად ყვება, როგორ აიძულეს 60 ლარიანი ღირებულების სასმელში ბარათიდან 5000 ლარამდე გადაეხადა. ტურისტი ამბობს, რომ დაემოქრნენ ამ წუთებში დაზარალებული საგამოძიებო უწყებაში იმყოფება და გამომძიებლების კითხვებს პასუხობს. შინაგან საქმეთა სამინისტროში აცხადებენ, რომ უკვე ჩატარდა წინა საგამოძიებო მოქმედებები და გამოიკითხნენ ბარის თანამშრომლები. მანამდე გიორგი კი კაბიძე მოგვიყვება, რას ამბობს დაზარალებული. დიახეთუნა ეგვიპტელი ტურისტი ამ წუთებშიც იმყოფება პოლიციაში უფლებადამცველთან ერთად. დაზარალებული უკვე 2 საათია, რაც პასუხობს საგამოძიებო უწყების წარმომადგენლების კითხვებს. დაზარალებულისთვის უცნობია, რატომ გახდა ხელმეორედ მისი გამოკითხვის და პოლიციაში მოსვლის აუცილებლობა, ვინაიდან მას თავდაპირველად ჰქონდა ინფორმაცია, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრომ საქმეზე ძიება შეწყვიტა და საქმე დაიხურა. თუმცა ჩვენ რამდენიმე წუთის წინ შინაგან საქმეთა სამინისტროში განგვიცხადეს, რომ საგამოძიებო მოქმედებები უკვე ჩატარდა, გამოიკითხა როუზბარის თითქმის ყველა თანამშრომელი და მიმდინარეობს გამოძიება 180 მუხლის მეორე ნაწილით. რაც შეეხება შემთხვევა მოხდა ოშაბათს, ეგვიპტელი ტურისტი ირწმუნება, რომ მას როუზბარში 3 ლუდისთვის 5000 ლარი გადაახდევინეს. ეს კი მოხდა, როგორც თავად ამბობს, ფსიქოლოგიური და ფიზიკური ძალადობის საშუალებით. საქართველოში ორი კვირით ჩამოვედი. გასულ კვირას, როცა ყაზბეგის ტური დავასრულე, გადავწყვე და გასართობად წავსულიყავი. ტაქსისტი მეუბნება, რომ გასართობად კარგ ადგილს მიმასწავლიდა. მითხრა, რომ იცოდა ეგვიპტელი ვიყავი და მხოლოდ 50 ლარს გამომართლოდა. უპასუხე, რომ აქ ტურისტულად ჩამოვედი, რაზეც მითხრა, რომ არ მენერვიულა. უთხარი, რომ მხოლოდ სახლში წასვლა მინდოდა. მან კლუბში წამიყვანა, სადაც შესასვლელად 50 ლარი გადამახდევინეს. როდესაც ბარათის პინკოც ხრები დავინახე, რომ ყველა ჩემ პინკოც უყურებდა. შემდეგ ჩემთან გოგო მოვიდა და ცეკვა შემომთავაზა. შემდეგ კი სასმელი მომთხოვა. ვიფიქრე, ლუც უყიდნი. მითხრაც, რომ 20 ლარი ღირდა. შემდეგ რამდენიმე გოგო მოიყვანა. მათაც სასმელი უყიდე. შემდეგ ქვითარი უნახე, რომელიც დაბეჭდილი არ იყო. იქ 5000 ლარამდე ეწერა. მიპასუხეს, რომ შამპანიური 1300 ლარი ღირდა. უპასუხე, რომ ამის შესახებ არ ვიცოდი. შემდეგ ოთახში შემიყვანე, სადაც 7 დაცვის წევრი გარშემო მეხვია. თან იარაღები ჰქონდათ და ჩემს ცემას აპირებდნენ. შემდეგ მაჩვენეს ჩანაწერი, როგორც ცეკვავდი იმ გოგონასთან და დამაშანტაჟეს, რომ ჩემ ახლობლებს აჩვენებდნენ და ეს ჩემთვის სკანდალი იქნებოდა. უპასუხე, რომ მაინც არ გადავიხდი და მხოლოდ 60 ლარს ვიმცემდი. შემდეგ აპარატი მოიტანეს, ჩემი პინკოდი შეიყვანეს და მითხრეს, რომ წამოსულიყავი. ძალის გამოყენებით გამოართვეს ბარათი, პინკოდი უკვე დამახსოვრებული ქონდათ, როგორც ჩანს, იმიტომ რომ მათ შეიყვანეს პინკოდი და თვითონვე მოხსნეს მისი ანგარიში და 5000 ლარი. შემდეგ ამ ყველაფრის შემდეგ სტუმარი გამოაძევეს ბარიდან. ამის შემდეგ ძველ თბილისის რაიონის მესამე განყოფილებაში მოვიდა და მას შემდეგ დღევანდელ დღემდე ეძებს სამართალს, რომელიც ჯერჯერობით ვერ იპოვა. ეგვიპტელი ტურისტი ირწმუნება, რომ 3 კათხა ლუდისთვის მას იძულებით და ძალადობით გადაახდევინეს 5000 ლარი. აჰმედ მუჰამედმა გახარიას სახელზე დაწერა წერილი. ის შინაგან საქმეთა სამინისტროსგან ითხოვს დროულ და მყისიერ რეაგირებას მის საქმესთან დაკავშირებით. გარდა ამისა ეგვიპტელმა ტურისტმა გამოაქვეყნა YouTube-ზე სპეციალური მიმართვა და ამ მიმართვაში ის დეტალურად ყვება ორშაბათ დღეს განვითარებულ მოვლენებს, როდესაც ის გაძარცვეს და დაემუქნენ და გადაახდევინეს იძულებით 5000 ლარი. ეს ყველაფერი მოხდა, როგორც თქვენ კომენტარიდან მოისმინეთ, როუზბარში. ტურისტი ჩვენთან ინტერვიუში ყვება, რომ ის საქართველოში აღარ ჩამოვა, ვინაიდან ამბობს, რომ ეს ქვეყანა მისთვის უსაფრთხო არ არის. გიორგი კიკაბიძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში.